საჯდელ ახსრულების ახალი მინისტრი აცხადებს, რომ პატიმრების წამების თემა უნდა დავხუროთ. პატრიარქი საზოგადოებას სიმშვიდისკენ მოუწოდებს. პრეზიდენტი კი ამ სიმშვიდის ფონზე მოსახლეობას ტელევიზორის გამორთვისკენ მოუწოდებს და იუსტიციის სახლს ხსნის, სადაც პოლიცია მოგვიანებით მისულ სტუდენტებს ფიზიკურად უსწორდება. როგორ გაგრძელდება პროცესები? რას ნიშნავს პროკურატურის განცხადება, რომლის თანახმად დანაშაულის ჩადენის ამსახველი უტყუარი მტკიცებულების წარდგენაზე უარი სისხლის სამართლის კოდექსით დაიჯება? რა ვიდეო მასალებს ამზადებს ხელისუფლება და ვინ ემუქრება თამაზელის ბარაშვილს? მთავარ კითხვებს დღეს ირაკლი ალასანია, ირაკლი ღარიბაშვილი, ირმა ინაშვილი, თამაზელის ბარაშვილი და თამაზ ბაკურიძე უპასუხებენ. მთავარ კითხვას ირაკლი ალასანია უპასუხებს, რომელიც ზუგდიდიდან გვერთვება ეთერში. საღამოშვიდობის, აბატონო ირაკლი. საღამოშვიდობის, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა ვითარება ამჟამად ზუგდიდში? ხვალ უნდა ჩატარდეს მათ ქართული ოცნების აქცია და არის განსაკუთრებული ყურადღება მიპყრობილი მით უმეტეს გუშინდელი ინციდენტის შემდეგ, სადაც ფიზიკურად დაშავდნენ ჟურნალისტები. მთელი ზუგდიდი, მთელი სამეგრელო მოლოდინშია ხვალინდელი დიდი სოლიდარობის აქციის. დარწმუნებული ვარ, რომ ესეც იქნება მრავალათიათასიანი აქცია, რომელიც სხვა რეგიონებში ჩატარდა. ძალიან აინტერესებთ ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა, ჩვენი ლიდერების ჩამობრძანება ზუგდიდში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი აქცია, რომელიც კიდევ ერთხელ მთელ საქართველოს, ყველა საქართველოს მოქალაქეებს გაგვაერთიანებს და არა დაკყობს, როგორც ეს სურს საქართველოს პრეზიდენტს. ჩვენი ქართული ოცნების მთავარი ამოცანა არის კონსოლიდირება საზოგადოების მით უმეტეს იმ ურთულეს ფონზე, რისი მოწმენიც გავხდით ბოლო დღეების განმავლობაში გამოვლენილი დანაშაულის, პირდაპირ სადიზმის, რომელსაც ადგილი ჰქონდა ქართულ ციხეებში. სწორედ ამიტომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზუგდიდში ჩასატარებელ აქციას და რა თქმა უნდა მთელი საქართველო და მე შეიძლება თამამად ვთქვა მთელი მსოფლიო აკვირდება თუ როგორი დიდი აქცია სოლიდარობის ჩატარდება ზუგდიდში. როგორც თქვენს თქვით, ეს აქცია განსხვავებულ ვითარებაში ტარდება, ბატონო ირაკლი, განსხვავებით წინა აქციებისგან. დღეს ვითარება ქვეყანაში არის შეცვლილი და საკმაოდ დაძაბული. რითი იქნება თვითონ აქცია განსხვავებული? მართლაც ახალი რეალობაა საქართველოში. ყველაფერი შეიცვალა მას მერე, რაც გამოვლინდა ის დანაშაული, რაც ციხეებში ხდებოდა. მე მინდა არ შემიძლია უბრალოდ არ შევეხო თუნდაც დღევანდელ გამოსვლას საქართველოს პრეზიდენტის. ეს ის პრეზიდენტია, რომელიც ბაჩო ახალაიას წარადგინა ქართულ საზოგადოებასთან და საერთაშორისო თანამეგობრობასთან არაერთხელ, როგორც რეფორმატორი, ეფექტური მინისტრი, რომელიც მის დავალებებს ასრულებს და მომავალშიც შეასრულებს. ასევე მინდა გავიხსენო პარლამენტის თავმჯდომარის ბაქრაძის წარდგენა, რომ ეს არის ის ოჯახი, რომელიც წარმოაჩენს ქართული რეფორმების სახეს თელს სოფლიოში და აღმოჩნდა, რომ ეს მინისტრი და ის ჯგუფი, რომელიც მართავდა შინაგან საქმეთა სამინისტროს პენიტენციალურ სისტემას, არიან დამნაშავეები და არიან სადისტები. შეიქმნა ისეთი სისტემა, რომელმაც წაიყვანა ძალიან ბევრი საჯარო მოხელე კოლექტიური სადისმისკენ. აი ეს არის რამაც ქართული საზოგადოება მართლაც დატოვა შოკირებული და სწორედ ამიტომაც გამოიღვიძა მთელმა საზოგადოებამ, მთელმა საქართველომ. მე მინდა უთხრა თუნდაც დღესაც, აი რამდენიმე წუთის წინ მოხდა ესეთი ფაქტი, რომ ისევ ქვებისროლით უპასუხა როლანდ ახალაიამ, ბაჩო ახალაიამ იმ ვითარებას, ახალ შეცვლილ რეალობას ზუგდიდში. რამდენიმე წუთის წინ მითხრეს, რომ ჩემი ბიძაშვილის სახლი ქვები დაუშინეს. ეს არის სწორედ პასუხი, რასაც სააკაშვილის რეჟიმი აძლევს ქართულ საზოგადოებას. ჩვენ არამხოლოდ ბაჩო ახალაიას გადააყენება, თქვა ჩვენი მიზანი, ანდაც თუნდაც პენიტენციალური სისტემის მინისტრის. მთავარია, რომ მათ პასუხი აგონ. სისხლის სამართლის პასუხისგებლობა უნდა დაიკისროს ყველას, ვინც შეიძინა ეს საზარელი აქტი. და რაც მთავარი, ეს ხო არ იყო ერთჯერადი აქტი. ეს სისტემურად მიმდინარეობდა საქართველოს ციხეებში წლების განმავლობაში. სწორედ ამიტომაც არ შეიძლება თქვა დღეს, რომ მხოლოდ ისინი არიან დამნაშავეები, ვინც უშუალოდ ახორციელებდა ამ დანაშაულს. მთავარი პასუხისგებლობა ეკისრება თავად პრეზიდენტ სააკაშვილს. არ შეიძლება ასევე პასუხისგებლობას გაექცეს და ვერც გაექცევა, მე მაგას ვპირდები, ზურაბადაიშვილი,
რომლის უწყება პასუხისმგებელი იყო კანონიერებაზე ამ უწყებებში. Სწორედ ჩვენი მთავარი მოთხოვნა დღეს არის არა მხოლოდ იმ ადამიანების დასჯა, ვინც უშუალოდ ამ სადიდს ჩადიოდა, არამედ ვინც არიან სულის შემდგმელები, აი ამ სისტემის აწყობის, სრულყოფის, ეს არის ახალაიები, მათ უნდა სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის სრული სიმკაცრი დაგონ პასუხი და რაც მთავარია ასევე იუსტიციის მინისტრი მერაბ ადეიშვილი. მე შემიძლია აბსოლუტური თავდაჯერებით გითხრათ, რომ ქართული საზოგადოება მიუხედავად იმ ძალიან დიდი აღელვებისა, მაინც მშვიდად, წყნარად მივა არჩევნებამდე. ძალიან ბევრს უნდა დღეს ასევე მიმდინარეობს დამუშავება საჯარო მოხელეების, თავდაცვის სამინისტროს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, რომ რაიმე პროვოკაციაზე წამოაგონ და დააპირისპირონ ხალხს. ეს არ მოხდება. სწორედ პატრიარქის განცხადებაც ეს არის, რომ ჩვენ მშვიდად, წყნარად, მაგრამ რა თქმა უნდა ყველას გვაქვს სამართლიანი აღშფოთების უფლება და სწორედ ამიტომაც საპროტესტო აქციებიც გაგრძელდება, მაგრამ მთავარი ამოცანა ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ მთავარი იარაღი ჩვენ გვაქვს არჩევნები. არჩევნებით უნდა შევცვალოთ სააკაშვილის დანაშაულებრივი რეჟიმი. რამდენჯერ არაერთხელ საერთაშორისო თანამეგობრობა, ჩვენი პარტნიორები გვაფრთხილებდნენ, თუ რა ხდება ციხეებში. არც ერთმა უწყებამ, ვის კომპეტენციაში ჩვენ შედიოდა, ყურად არიღო. დაწყებული უშიშროების საბჭო და დამთავრებული გენერალური პროკურატურით. ყველა უწყების ხელმძღვანელი, დაწყებული პრეზიდენტ სააკაშვილიდან დამთავრებული თუნდაც გენერალური პროკურატურით, იუსტიციის მინისტრით, პირადად არიან პასუხისმგებელი ამ ვითარებაზე. თქვენ ხო წარმოგიდგენიათ, ეს ერთი ნაწილია მხოლოდ რაც ნახეთ. რამდენი დანაშაული კიდევ მერე გამოვლინდება. ჩვენ ხო ვიცით უკვე როგორ ართმევდნენ აღიარებებს ციხეებში და გამოძიების დროს ადამიანებს, როგორ ართმევდნენ საპროცესო შერიგებებით, გარიგებებით საკუთრებას. ამას დაესმება წერტილი ოქტომბრის პირველ რიცხვში, არჩევნებში ყველანი გამოვალთ და გავისტუმრებთ მართლაც საქართველოს ხელისუფლებიდან ამ დამნაშავე რეჟიმს. რაც შეეხება სიმშვიდეს, დღეს დედაქალაქში უკვე მოხდა რამდენიმე ინციდენტი. ზუგდიდში გუშინ დაზარალდნენ ჟურნალისტები, თქვენ ახლა თქვით, რომ რამდენიმე წუთის წინ ქვების სროლა დაუწყეს თქვენი ნათესავის სახლს. რა გაძლევთ იმის იმედს, რომ შვიდად ჩაივლის ყველაფერი და მათ შორის ხვალინდელი აქცია ზუგდიდში? როგორ უნდა მოხდეს პრევენცია მსგავსი ინციდენტების? საზოგადოება თავად ძალიან ბრძენია. ჩვენ 20 წლის განმავლობაში ძალიან კარგად ნახეთ რა მოაქვს ზალადობას. ზალადობას ზალადობით არ დაუპირისპირდებით. ყველას აქვს შეგნებული, რომ მხოლოდ და მხოლოდ არჩევნების გზით 1 ოქტომბერს უნდა მოხდეს ხელისუფლების სვლილება. ძალიან დიდი სურვილი აქვს სააკაშვილს, რომ პროვოცირება გააკეთოს. სწორედ დღევანდელი ფაქტი, რაც მოხდა თბილისში, ის ფაქტი, რაზეც მე ვისაუბრე ქალაქ ზუგდიდში, ეს არის გამოწვევა. გამოწვევა ქართული საზოგადოების, რომ ჩააბან ქუჩის არეულობებში. ეს არ მოხდება. ახალგაზრდებსაც, ყველას, ყველა მოქალაქეს ძალიან კარგად ესმის, რომ ჩვენი მთავარი არაღი არჩევნები, სწორედ არჩევნებით დაუსვამთ წერტილს ამ რეჟიმს. რაც შეეხება თვითონ ამის საფუძველს, თქვენ რო შეკითხვაზე კი პასუხოთ, ქართული ხალხის სიბრძნე და გამოცდილება. რაც შეეხება თვითონ პრეზიდენტის პასუხისმგებლობას, დღეს კოალიციის ლიდერმა მიმართა მას, თქვა რომ ეს არის მისი ბოლო რჩევა და მოუწოდა რომ გადადგეს თანამდებობიდან. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა გადადგეს თუ არა მიხეილ სააკაშვილი? ის ამას არაპირებს, მაგრამ თქვენი აზრი მაინტერესებს ამის თაობაზე. ჩვენ დღევანდელ შექმნილ ვითარებაში მას მერე, რაც საოცარი კადრები გაჩნდა ტელეეკრანებზე და ყველამ ნახა თუ რა დანაშაულებრივ რეჟიმთან გვაქვს საქმე, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ მთავარი პასუხისმგებლობა პოლიტიკურიც და სამართლებრივიც ეკისრება მიხეილ სააკაშვილს. პრეზიდენტი, რომელიც იძახის, რომ მისი მთავარი მინისტრი, მინისტრი, რომელიც მისთვის რეფორმების მაგალითია და აღმოჩნდება ეს მინისტრი დამნაშავე და სადისტი, ეს პრეზიდენტიც დამნაშავე და სადისტია. და ქართული საზოგადოება მას განაჩენს, გამოუტანს 1 ოქტომბერს. ჩვენ არ უნდა ვიცეთ არავის მიზეზი, რომ საქართველო ვერ მივიდეს არჩევნებამდე, რაც არ უნდა დიდი სურვილი ჰქონდეს ამისი სააკაშვილს. ვრცელდება სპეციალურად ხმები, თუნდაც ზუგდიდში თითქოს ჩვენ გვყავს ხალხი მობილიზებული, თითქოს ჩვენ ვაპირებთ რაიმე არეულობას. ეს არის პუილი, ეს არის სიცრუე და საზოგადოება ძალიან დიდი მოთმინებით და წინდახედულობით უნდა შეხვდეს ამ ინფორმაციებს. ბატონმა სუბარმა რამდენიმე დღის წინ, თუ არ ვცდები გუშინ წინ, გააავრცელა ინფორმაცია, თუ რას აპირებდა ხელისუფლების წარმომადგენლები, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები დაეპირისპირებინათ ქართული ოცნებისთვის. მე მინდა ასევე ვთქვა, რომ ის შექმნილი დაჯგუფებები, რომელიც ჰქონდა და ყავს დღესაც ხელისუფლებას,
კრიმინალურ ჯგუფებთან ასოცირებული ჯგუფები, მაგალითად, ვინმე უდესიანი, რომელიც არის კრიმინალი და რომელსაც ყავს ჩამოყალიბებული 350 კაციანი ჯგუფი და სხვათა შორის ახალგაზრდები, რომლებსაც წვრთნებს უტარებს თბილისში. მე მინდა მასაც მიუმართო, რომ თუ კი გაინძრევა და ამ ბავშვებს წაიყვანს ხალხის წინააღმდეგ, ის დაიჯება კანონის მთელი სიმკაცრით, მაგრამ ასევე მინდა მიმართო ამ ბავშვების მშობლებს და ყველას საჯარო სამსახურში, თავდაცვის სამინისტროში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, იყავით ძალიან თხიზლად, ნებისმიერი ძალადობისკენ მოწოდება ხელმძღვანელების მხრიდან უნდა იყოს გამჟღავნებული საჯაროდ საზოგადოებისთვის. აუამრავი მეთოდი არსებობს სოციალური ქსელებით. ამიტომ ყველას კიდევ ერთხელ ვთხოვ, საქართველო არის გზა ჯვარედინზე. ჩვენ უნდა გავიაროთ ეს გზა მშვიდად, ნებისმიერი ინფორმაცია, რომელიც იქნება საფრთხის შემცველი საზოგადოებისთვის, დავალება, რომელიც მოვა პრეზიდენტ სააკაშვილისგან ან ნებისმიერი პოლიტიკური ლიდერისგან დღეს ნაციონალური მოძრაობის, იმ წუთში გაამჟღავნონ და ეს იქნება პირველი და მთავარი პრევენცია. ფიქრობ თუ არა, რომ საზოგადოებრივი პროტესტი უნდა მართოს თვითონ საზოგადოებამ და პოლიტიკოსები არ უნდა ჩაერთონ ამ პროტესტში? ის პროტესტი, რომელიც აი სტუდენტების პროტესტი, რომელიც ნახეთ, ბუნებრივია, ეს მოდის ხალხისგან, საზოგადოებისგან. საზოგადოების ტოლვას და სწრაფვას სამართლიანობისგან, თავისუფლებისგან სააკაშვილი და მისი კრიმინალური ბანდა ვერ შეაჩერებს. მაგრამ პოლიტიკოსებს ჩვენ ჩვენი საქმე გვაქვს. პოლიტიკოსებმა სწორედ ვნებებს არ უნდა აუყვეთ და წავიყვანოთ მთელი პოლიტიკური პროცესი ლოგიკური დასასრულისკენ და ეს არის არჩევნები. 1 ოქტომბერს ჩვენ ყველას, მთელ საქართველოს, ყველა მოქალაქეს ექნება შანსი თავისი პოზიცია დააფიქსიროს. მე ისიც მიკვირს, რამდენიმე დღეა უკვე გასული ამ საშინელი კადრების ჩვენებიდან და დღეს კიდევ არიან ხალხი, ვისაც პოზიცია არ აქვს გამოვლენილი. რაღა უნდა მოხდეს, რა უნდა გამოვლინდეს კიდე, რა უნდა დავინახოთ, რომ შევაფასოთ რა დამნაშავე სადისტ ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე. ამიტომ ყველას მოუწოდებ, რომ დღეს არის დრო შენი სამოქალაქო პოზიცია გამოავლინო. საჯარო სამსახურში ხარ, კერძო სამსახურში, თუ ჩვეულებრივ უმუშევარი, ყველამ უნდა გამოვხატოთ ჩვენი პროტესტი და სამოქალაქო პოზიცია. კიდევ ერთი თემა, რომელსაც მინდა რომ შევეხოთ, ევროკავშირის მონიტორინგის მისია, მეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციული საზღვრის გასწვრივ, შენიშნა რუსეთის შეარაღებული პერსონალის გადაადგილება. მისიამ უკვე მიმართა რუსეთის შესაბამი სტრუქტურებს აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. დღეს პრეზიდენტმა სააკაშვილმაც იუსტიციის სახლთან გამოსვლის დროს ისაუბრა რუსულ საფრთხეზე და მან თქვა, რომ რუსეთს აურაცხელი და ასეთ სიტყვა იხმარა მან, ჯარი ყავს თავმოყრილი ადმინისტრაციულ საზღვართან. როგორ ფიქრობთ, რას შეიძლება პერსონალის გადაადგილება უკავშირდებოდეს საქართველოს ადმინისტრაციულ საზღვართან? მე არა მაქვს კონკრეტული ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით, მაგრამ რუსეთს რო აურაცხელი ჯარი ყავს, პრეზიდენტ სააკაშვილს კარგად უნდა ეფიქრა 2008 წელს, როდესაც თავი გაყო იმ ხაფანგში, შეგვიყვანა ამ ხელა დაპირისპირებაში ქართველი ხალხი და რომლის წინ დაუხედავმა ნაბიჯებმა საქართველოს დააკარგინა კოდორი, დააკარგინა ახალგორი და 10,000-ობით ახალი დევნილი ყავს კიდე დამატებული. ეს მას მანამდე უნდა ეფიქრა. დღეს სააკაშვილი ხალხს ეკიდება. სააკაშვილი არის წარსულის პოლიტიკოსი, ეს ყველამ უკვე დაინახა. მაგრამ არა მხოლოდ წარსულის პოლიტიკოსია, მან პირადად უნდა აგოს პასუხი ამ დანაშაულებებზე, რაც ჩვენ ვიხილეთ და რაც ჯერ კიდევ საზოგადოების ცნობილი არ არის და დამოუკიდებელი ქართული მართლმსაჯულება ხელისუფლების შეცვლის შემდეგ წარმოაჩენს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, ამიტომ მშვიდობებით. იმედია, რომ ხალხი ყველაფერი მშვიდად ჩაიგდეს. დიდი მადლობა, კარგად გამძანდებოდეთ. გადაცემაში რეკლამის დროა, ჩვენ რამდენიმე წუთში დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში. თავარ კითხვას ირაკლი ღარიბაშვილი უპასუხებს. აღამშვიდობთ ირაკლი. დღეს განაცხადეთ იმის შესახებ, რომ თქვენი სიმამრის თამას თამაზაშვილის წინააღმდეგ მზადდება ახალი პროვოკაცია. მოდით კიდევ ერთხელ ვრცლად რა პროვოკაციაზე საუბარია. კი ბატონო. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საუბარი იყო იმ შესაძლებელ პროვოკაციებზე. რაც შეიძლება განახორციელოს ხელისუფლებამ და კერძოდ მიხეილ სააკაშვილმა მისი დავალებით. დაახლოებით რამდენიმე დღეა უკვე ჩემთან არაერთი ინფორმაცია მოვიდა, რომ ციხეში ახდენენ ზეწოლას პატიმრებზე და აიძულებენ ჩემი სიმამრის თამას თამაზაშვილის წინააღმდეგ მისცენ ცრუ ჩვენება. ცრუად შემთხვევით აღმოჩნდა ისე, რომ შალო რამიშვილთან მივიდა ადვოკატი და მან განუცხადა, რომ მისი დაცვის ქვეშ ყოფი პატიმარი, რომელიც ამჟამად საჯილ სიხდის გზანის საპროვილეში, დაახლოებით 10 დღის წინ აიძულეს მას, რომ ცრუ ჩვენება მიეცა თამას თამაზაშვილის წინააღმდეგ. კერძოდ, ის პატიმარი ძალიან შეწუხებული იყო, რომ მას
ძალიან ასე ვთქვათ იზოლებით მიაცემინა ჩვენება რომ თითქოს სამასთანზე შული და მისი ვაჟი ანუ ამჯერად უკვე ჩემი ცოლი ძმა იარაღის ვაჭრობაში არიან შემჩნეული თუ მსგავსი სისულელი ამას მე არ შეიძლება აღარ ვიცი ნამდვილად რა უწოდო რომ მეტყვიან ეს კაცი ანუ სააკაშვილი გადაკიდებულია უკვე ჩემს სიმამაზე ჩემს ოჯახზე პირადად და ასე ყოველ ღონეს მიმართავს რომ მის სახელის ღირსების დისკრედიტაცია მოახდინოს ну რა თქმა უნდა გასაგებია ის რომ პირველი შეცდომა რაც მან დაუშვა რომ დააკავა სამასთამაშვილი 11 ოქტომბერს 2011 წლის ეს იყო შეცდომა მართლაც და ეს ამას კარგად გააზრა და გაიაზრა და მიხვდა უბრალოდ ეხა ცდილობს რომ საზოგადოებას აუხსნას და დაუმტკიცოს ბჭყალებს შეუღონთ რომ ეს კაცი არის მართლაც კრიმინალი და რაღაცა შენელებს აკეთებდა მთელი წლების განმავლობაში. ანუ ბატონო ირაკლი, იცით რა მაინტერესებს? ეს პროვოკაცია და ის ჩვენება, რაზეც თქვენი საუბრეთ, თუნდაც იარაღით შესაძლო ვაჭრობის შესახებ, რაზეც ჩააწერინეს ჩვენება აღნიშნულ პატიმარს, არ არის კავშირში ვიდეო მასალასთან, რადგან ხელისუფლება ასევე ცდილობდა რომ ესეც პატიმრების წამების კადრები გავრცელდა ეს დაებრუნებინა. თავარი პროვოკაცია რაც იგეგმებოდა, რაც დაგეგმებოდა პრინციპში განახორციელეს. იყო ის რომ მთელი სიბინძურე და მთელი ეს კრიმინალი საშინელებები რაც ხდებოდა ციხეებში და არამხოლოდ გდანის ციხეში ეს ყველამ კარგად ვიცით ეხლა არ გაიგო სააკაშვილმა რომ არამხოლოდ გდანის ციხეში არამედ ყველა აბსოლუტურად საქართველოს ყველა ციხეში ხდებოდა ანალოგიური ქმედებები და ამაზე დეტალურად იყვნენ არათუ ინფორმირებულები არამედ ჩვენ გავარკვიეთ რომ საზოგადოება გაარკვია რომ რეალურად დაკვეთებს ღებულობდნენ ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებიდან შესრულებლები ეს იყო რა თქმა უნდა კარგად დაგეგმილი პროვოკაცია თუმცა რა თქმა უნდა საზოგადოება არის მათ გონიათ რომ საზოგადოება არის ძალიან ბრიყვი და ისინი ვერ მიხვდებიან ვერაფერს რეალურად ყველამ კარგად გაიგო რომ მთელი ეს საშინელები ისეც კარგად იცოდნენ მაგრამ უბრალოდ ახლა ფარდა ეხა და მთელი მასკო საიდუმლოებებს რაც ხდებოდა ციხეში როგორ სადისტურად როგორ მანიაკალური ქმედებები იქნა განხორციელებული პატიმრების წინააღმდეგ ეს არის საშინელება და როდესაც საშინელება კიდევ უფრო და უფრო მძიმე დანაშაული როდესაც ხელისუფლება ცდილობს რომ დააბრალოს აბსოლუტურად უდანაშაულ ადამიანს ის რაც თავად ჩაიდინა ხელისუფლებამ. და ასევე აღმაშფოთებელია და მე არ ვიცი რა უწოდო მას. ყველაფერი ის რაც შეიძლებოდა რომ აებრალებინა დააბრალეს უკვე ჩემს იმას 1977-ს. ადამიანი მართლაც ახლა მე კიდევ რამდენიმე ვახსენე უხერხულია უბრალოდ ჩემს იმამზე იმიტომ რომ როგორც ჩემ თავზე ისე მოღებულობ ვილაპარაკო ვისაუბრო მთელი იმ დამსახურების შესახებ რაც ამ ადამიანს გააჩნია ის უბრალოდ მართლაც უდანაშაულო აბსოლუტურად არამხოლოდ ამ კონტექსტში რომ რა თქმა უნდა გენერალი არ დადიოდა ავტომატით 11 ოქტომბერს და არც არასოდეს არ ჭირდებოდა მას უბრალოდ და მან ძალიან კარგი ცოდნა იმიტომ რომ მთელი შეგნებული ცხოვრება ებრძოდა კრიმინალს დანაშაულის სამყაროს ქურდულ სამყაროს ეხა რომ საუბარი იყო იგივე ბანკისთან დაკავშირებით გამტაცებლებიც ესენი არიან თვითონ ნარკორეალიზატორებიც და ყველა იმ სადისტური მოქმედებები რაც ხორცელდება ციხეებში სწორედ ესენი იყვნენ დამკვიდრები და შემსრულებლებიც. უბრალოდ ამაღელებელია საშინელება, როდესაც აბრალებენ ადამიანს ყველა იმ უბედურებას. ანუ ახალ ვიდეო მასალას უნდა ველოდოთ, სადაც ჩართული იქნება თამაზაშვილი. არ მე არაფერს არ გამოვიცხობ რა. რადგან ჯერ კიდევ გუში ხრცელდე, გუშინდილიდან საუბრობენ იმის შესახებ, რომ ხელისუფლება შესაძლო ამზადებდეს კონტრშეტევას თავის მხრიდან. და რაც ყველაზე სასაცილოა პრინციპში რომ ესე იგი მთავარი თემა გახარდა თამაზაშვილი სააკაშვილმა უბრალოდ არაფერი ასე ვთქვათ რაღაცებს იგონებენ ყოველდღე რაღაც ისულებს იგონებენ და უნდათ რომ დაუმტკიცონ ამ ხალხს რომ ეს ადამიანი მართლა კრიმინალია და უბრალოდ გაუგებარია მათი ქმედება რა თქმა უნდა მესმის რომ მათი მცდელობაა რომ იგივე დასავლეს და სხვა ევროპას დაუმტკიცონ მათ ისინიც კარგად არიან ინფორმირებულები რომ სააკაშვილს ხალხს სამჟამად პირადი პატიმარი ერთ-ერთი პოლიტპატიმარი თუმცა პოლიტპატიმარი ბევრი არიან კიდევ მაგრამ ამ შემთხვევაში ჩემი სიმართლე საუბრობთ თამაზაშვილი სააკაშვილის პირადი პატიმარი პირადი მძევალი და უნდა რომ ეს გაამართლოს ასე ვთქვათ თველი ან ქმედებები გამიზრული იმისაკენ რომ გაამართლოს რომ თამაზაშვილი მართლა ცუდი კაცია და ამოდროულად ის ასირებული არის ქართულ ოცნებასთან მე ჯერჯერობით ვერ მეხება როგორც ჩანს ну а ещё мизле гитрат. Батон Ироглий тамазашулс ту конда реалурад информация им шесахэп рац хтебода гданис цихеши. Ан мазе ту хорцелдебода ам психологиан риан физикури зецола ам периодис мацзе. Мазе физикури зецолас адгили арконია. მე араიზის ასოთ ჩვენა სისტემატიურად შევდიოდით და არავითა ფიზიკურ შეძეწოლას მაზე ადგილი არ ქონია. მე შემდეგ დაგიდასტურეთ. რაჩი ხო ფსიქოლოგიურს ბუნებრივია იქნებოდა და араიზის. დაკავების მომენტიდან არ ვიცი როდამდე ამიტომ მე იმპოტენციურ რისკებზე ვსაუბრობ, რაც გასაკვირი საერთოდ არ არის. რაც ვიხილე მე უბრალოდ და ჯერ იყო ის მათი მცდელობა რომ
მთელი ციკლი დადგეს, ასე ვთქვათ, დისკრიმინაციული, ასე ვთქვათ, ფილმები გადაიღეს, ხო? კლიპი და ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი მთავარი სლოგანი, ასე ვთქვათ, ფრაზა იყო, რომ თამაზაშვილი ბრუნდება თუ რაღაც, მსგავსი. და ეს არის გაგრძელება იმ ფილმების სერიებისა, რაც შექმნა ნაციონალური მოძრაობა მიხეილ სააკაშვილის დაკვეთით. რომ თამაზაშვილი ცუდი კაცია, ეს არის ზირდადი იდეა. ამიტომ ამ ფონზე მე სრულიად საფუძვლიანი ვარაუდი გამაჩნია, რომ მათ კიდევ კონდეს სურვილი დამატებით ახალი ფილმები გამოუშვათ. ვოტ ნერაკლი, მინდა გკითხოთ ხელისუფლების რიტორიკის შესახებ, დღეს საჯელახსვლების ახალმა მინისტრმა თქვა, რომ უნდა დავასრულოთ ეს თემა, რაც შეეხება არაადამიანურ მოპყრობას, სხვა შორის ხაზგასმით არ ხმარობენ სიტყვას წამება. და ასევე პრეზიდენტმა თავის გამოსვლისას იუსტიციის სახლთან თქვა, რომ და გამორთოთ ტელევიზორები და გავიხედოთ ქუჩაში. რას ნიშნავს ეს რიტორიკა? არის წინასაარჩევნო დაძაბული პერიოდი. Ну, გასინებთ. გასაგებია ხელისუფლების პოზიცია და მათი მცდელობა, რომ ყველაფერი ის რაც გაცხადდა, უნდა თუ კლავ დაფარო. ეს შეუძლებელია, იმიტომ რომ საზოგადო იმდენად არის უკვე მომზადებული, იმდენად არის გამოხიზნებული, რომ ამის გაჩერება, პროცესის გაჩერება შეუძლებელია უკვე. მათი მცდელობა და მათი ეს ცინიზმი, მართლაც აუტანელი ცინიზმი, რომ ეს ყველაფერი თვითონ არიცოდნენ და ცდილობენ სირაქლემის პოზიციაში ყოფნას, ეს არის უბრალოდ ძალიან სასაცილო და ამოდროულად აღმაშფოთებელი. კაცი, რომელიც აკონტროლებს აბსოლუტურად ყველაფერს, რომელიც იცის, რომელ ადამიანს რა აქვს სახლში თუ სახლის გარეთ, რომელიც აბსოლუტურად ყველას უსმენს, ყველას უყურებს, ამბობს დღეს, რომ მას არ ქონდა ინფორმაცია თითქოს თუ რა ხდებოდა გდანის საპროვილეში. მე აქვე მინდა კიდევ ერთხელ გავიმეორო, ეს არ ხდებოდა მხოლოდ გდანის საპროვილეში, არამედ ამას ადგილი ჰქონდა სხვა საპროვილეებშიც. კიდევ მინდა მიუბრუნდე ასეთ იმ ვერსიას, რომელიც წაიყვანა, რომელიც წარმოგვიდგინა ხელისუფლებამ სააკაშვილმა, რომ თითქოს თავდაშომა დაგეგმა ეს ყველაფერი. კარგი, გავყვეთ ამას თუ შეიძლება, საზოგადოებას რო აუხსნათ, თუმცა არ ჭირდება საზოგადოება ჩემი გვერდით ახსნილია, თუმცა ისეთ ყველაფერი ისაც კარგად გაიგეს. ეს სადისტური კმენდებები ხორციელდებოდა უკვე ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში. ჩვენ მოვისმენთ ინტერვიუები და ამაზე თუნდაც ბატონი დუღუში უკვე რამდენიმე წელია საუბრობს. ამის შესახებ ამერიკის სამხედრო დეპარტამენტის რაპორტებში არის სასკოთ საუბარი. Amnesty International-იც სასკოთ მუდმივად ამაზე საუბრობს და მიუთითებს სამხედრო ჩვენს ხელისუფლებას. ასე რომ თამაზაშვილი უბრალოდ ვერ დაგეგმავდა თელ ამ საშინელებებს 2009 წელს, 8 წელს, 10 წელს, 11 წელს. და მე მინდა კიდევ ერთხელ მიუმართო სააკაშვილს და ვუთხრა, რომ მისი მცდელობა, რომ ყველაფერი ეს დააბრალოს თამაზაშვილს, არის წარუმატებელი. და მან ეს უნდა შეწყვიტოს. და მე მოვუწოდა არ მხოლოდ მას, არამედ ნაციონალურ მოძრაობას, რომ შეწყვიტონ ჩემი სიმამრის დისკრედიტაცია. მის სახელის პატივის მიზანმიმართულად შეიძლება. თქვენი ვერსია როგორია თვითონ კადრების გავრცელებასთან დაკავშირებით? ირმაინაშვილი, რომელიც თქვენ შემდეგ იქნება ჩემი სტუმარი ბრიუსელიდან, ამბობს, რომ მას მაღალ ჩინოსნებმა მიაწოდეს ეს ვიდეო მასალა. მე საბოლოოდ იგივე ინფორმაცია მაქვს, რაც თქვენ მოისმინეთ, რაც საზოგადოებამ მოისმინა, რომ ხავატონ ირმას დაუკავშირეთ ერთ-ერთი მაღალ ჩინოსანი, როგორც მე ვიცი. და ამის შემდეგ როგორ გამიტარდა მომლები, ჩვენ ყველამ კარგად ნახეთ. თუმცა საინტერესოა, საერთოდ როგორ მოხდა, მაგრამ ფაქტი არის მნიშვნელოვანი, რომ რეალურად პირდაპირ გადაატანის მნიშვნელობით დაიწყო სააკაშვილის ციხის შიგნიდან გატეხვა. ციხის შიგნიდან არის უკვე გატეხილი. ფაქტია, იმიტომ რომ ასეთი მნიშვნელობის სკანდალური მასალა, რასაც გამოდის გარეთ, და ეს არ არის ერთ-ერთი მომზადებული. მე ვფიქრობ, რომ ეს მართლაც ბევრი ამის მიმანიშნებელია. ძალიან დიდი მადლობა. ერიკ, დიდი მადლობა თქვენ. მთავარ კითხვას ირაკლი ღარიბაშვილი პასუხობდა. გადაცემაში რეკლამის დროა, რეკლამის შემდეგ ირმაინაშვილი ბრიუსელიდან. ირმა ინაშვილი ჩაგვერთვება ბრიუსელიდან. ირმა, საღამოშვიდობისა. მოგესალმებით, გამარჯობათ. ირმა, პროკურატურამ დღეს გაავრცელა განცხადება, რომლის თანახმადაც დანაშაულის ჩადენის ამსახველი უტყუ არის მტკიცებულების, მათ შორის ვიდეოფირი არის ასეთი მტკიცებულებაო, ნათქვამია განცხადებაში, წარუდგენლობა სისხლის სამართლის კოდექსის 376 მუხლით გათვალისწინებული დანაშაულია. დღეს ასევე გავრცელდა თქვენი განცხადება ბრიუსელიდან, სადაც ამბობთ, რომ პროკურატურის განცხადება არის სინამდვილეში თქვენს წინააღმდეგ მომართული. რატომ ფიქრობთ, რომ ეს ასეა? რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ ეს განცხადება პროკურატურის გამიზნულია
ჩემთან დაკავშირებით და მე ჩემთან არის მთავარი გზავნილი, მაგრამ მე პროკურატურას მივმართე დღეს და ვთქვი, რომ ჯობია გახსნან ის სეიფები, ბაჩო ახალაიას, ვანო მერაბიშვილის, მიხეილ სააკაშვილის სეიფები, სადაც პატიმართა წამების ამსახველი უამრავი კადრია თავმოყრილი. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია და მოწმეცაც ხადებს, რომ მთელი ამ პროცესის, წამების ამ პროცესის გადაღების თვითონ დაკვეთა ხდებოდა ზემოდან, ანუ ხელმძღვანელი პირების მხრიდან, და ეს მასალები კიდევ უფრო ზემოთ მიდიოდა, ანუ მიდიოდა მინისტრთან, შემდეგ მინისტრიდან მიდიოდა პირდაპირ პრეზიდენტთან. ანუ სააკაშვილი იყო საქმის კურში. ეს არ არის საკამათო საკითხი და მე მახსენდება ახლა ეკა სააკაშვილის ერთ-ერთი გამოსვლა, სადაც ის ამბობს და ყველას ეუბნება ნულოვანი ტოლერანტობა გახსოვთ და მერე ამბობს ყველანი ციხეში. აი ახლა მე ვეუბნები სააკაშვილს და ყველა იმ მინისტრს, მათ შორის ვანო მერაბიშვილს პირველ რიგში, ბაჩო ახალაიას, თავად მიხეილ სააკაშვილს და მის გუნდს ყველანი ციხეში. აი ამისთვის ავარ მე ბრიუსელში, რომ ჩვენ მივახციოთ თქვენ გასამართლებას. იმიტომ რომ ეს წამება, ეს აღმაშფოთებელი კადრები მართლა, რაც ჩვენ ყველა მერთად ვიხილეთ, არის ორგანიზებული დანაშაულის შედეგი. და ყველა დამნაშავე დაწყებული ქვეყნის პირველი პირით, რომელიც ამ ორგანიზებული ჯგუფის მთავარი ხელმძღვანელია, უნდა დაისაჯოს. ირმა, თქვენ ამბობთ, რომ დღეს მასალები აღარ გაგაჩნიათ ხელთ. მაშინ, როდესაც ორი დღის წინ, როდესაც ობიექტივს ერთვებოდით, ხელში გეჭირათ ეს ფირი. სად არის ეს საათნახევრიანი ვიდეო ამჟამად? რა თქმა უნდა, ეს საათნახევრიანი ვიდეო, რომელიც თავის დროზე მე ჩამოვიტანე ბრიუსელში და დღეს ხვათაშორის ისმება კითხვები, დეტალებში მიდიან და აქცენტის გადატანა უნდათ, როგორ მოხდა ეს ვიდეო ბრიუსელში, როგორ ჩამოიტანა ირმა ინაშვილმა. თქვენ ალბათ კარგად გესმით, რომ მასალა, რომელიც მე მოვიპოვე და მე ჩამივარდა ხელში, საჭიროებდა სერიოზულ ექსპერტიზას. ამ ექსპერტიზის ჩატარების საშუალება საქართველოში მე არ მქონდა, გამომდინარე ჩემი უსაფრთხოებიდან. მე თუ წავიღებდი სახელმწიფო ან კერძო საექსპერტო ბიუროში ამ მასალას, რა თქმა უნდა მომკლავდნენ ამ მასალის ნახვის შემდეგ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ჟურნალისტი ვალდებულია პირველ რიგში დაამტკიცოს, რომ მასალა არ არის ყალბი და უცბად არ უნდა გავრცელოს ეს კადრები დღეს, რომ მედავებიან ზოგიერთები, რატო არ მოხდა კადრების გავრცელება. ჟურნალისტი უნდა დარწმუნდეს, რომ ეს კადრები არის ნამდვილი. ამიტომაც დაჭირდა ჯერ ტრანსპორტირებას, მასალის გაგზავნა არ არის იოლის საქმე. თქვენ იცით, რამდენიმე ქვეყანა გაიარა ამ მასალამ, ვიდრე ბრიუსელში ჩამოვიდოდა, ამას დრო ჭირდებოდა, დამატებითი დრო ჭირდებოდა ექსპერტიზას და ჩვენ უკვე სექტემბრის დასაწყისისთვის ვიყავით მზად. ამასთან გაჩნდა საქმეში მოწმეც პარალელურად და იყო გასათვალისწინებელი. დიახ, რა თქმა უნდა, ბედუკაძე, რომელიც დამოუკიდებლად ჩამოვიდა და აღმოჩნდა ბრიუსელში, იყო გასათვალისწინებელი ბედუკაძის ოჯახის წევრების უსაფრთხოება. მე ახლა იმ ჟურნალისტებს მივმართავ, რომ აკრიტიკებენ, სხვათაშორის ხელისუფლების მომხრე ჟურნალისტებს, რატო არ გაავრცელა ირმა ინაშვილმა მასალები მანამდე. არ უნდა გაგვეთვალისწინებინა და მე როგორ ჟურნალისტი არ უნდა გამეთვალისწინებინა მოწმის მოთხოვნა და მოწმის ოჯახის წევრების უსაფრთხოება? ყველა ეს პუნქტი იქნა დაცული. ჩვენ ძალიან სწორად და გონივრულად ვიმოქმედეთ, ტაქტიკურათაც და სტრატეგიულათაც. ახლა სად არის ვიდეო ამ ჟურნალისტების? ეს ვიდეო არის ადვოკატთან, ეს ვიდეო არის, რა თქმა უნდა, ყველა ევროსტრუქტურის პირველ პირთან, ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში არის ვიდეო მასალა შეტანილი. ის, რაც მე თქვენ ჩიპით გაჩვენეთ, ეს მასალა ინახებოდა ბრიუსელში. მე გამოვართვი ჩიპი გიორგის, ჩვენ ერთად დავდექით, ჩავატარეთ ბრიფინგი, ვაჩვენეთ საზოგადოებას ეს მასალა და რა თქმა უნდა არის ყველგან გავრცელებული აქ ევროსტრუქტურების პირველი პირების დონეზე. ასე რომ კიდე ერთხელ ურჩევ პროკურატურას ეს 376 მუხლი გამოიყენოს ბაჩო ახალაიასთან და მიხეილ სააკაშვილთან მიმართებაში და მათ მოთხოვონ სეიფების გახსნა და წამ მის სამსახველი კადრების მიწოდება. მით უმეტეს, რომ მოწმე ეს ბედუკაძე აცხადებს ბატონი ლადო, რომ ეს მასალა ყოფილა თურმე დაწუნებული. თქვენ წარმოგიდგენიათ, რა შემზარავი კადრები ინახება ამ სეიფებში და საერთოდ რასთან გვაქვს საქმე? ირმა, ექნება თუ არა საქართველოში საზოგადოებას კიდევ სხვა მასალების ნახვის საშუალება? არ ვიცი, ექნება თუ არა ქართულ საზოგადოებას სხვა მასალების ნახვის საშუალება. რაზეა ეს დამოკიდებული? ფიქრობ, ექნება.
დამოკიდებულია იმაზე ჩვენ როგორ ვიმოქმედებთ და ჩვენი პროტესტის ხარისხი როგორ იქნება, ჩვენი აღშფოთების დონე როგორ იქნება. მე დღეს ვადევნებ თვალყურს ინფორმაციას და ვხედავ, რომ რაღაცნაირად ქრება საპროტესტო მუხტი. მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ მშვიდობიანი საპროტესტო აქციები, რაც თან ახლდა აი ამ ვიდეოკადრების გავრცელებას, ეს არის აბსოლუტურად ჯანსაღი და დემოკრატიული პროცესი. უამრავი ასეთი მანიფესტაცია და მშვიდობიანი აქცია იმართება აქაც, ბრიუსელში, საფრანგეთში, ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში, და არც ერთი პოლიტიკოსი სხვათა შორის არ ამბობს, რომ ეს არის სამოქალაქო ომი, სახელმწიფო გადატრიალება. და მე მინდა მივმართო ეხლა ოპოზიციური პოლიტიკური სპექტრის წარმომადგენლებს, არჩევნებია და არ მინდა ვინმე ზიანი მივაყენო, მაგრამ მაინც მივმართავ მათ, ნუ შეიყვანთ საზოგადოებას შეცდომაში და ნუ გაუსვამთ იმას ხაზს, რომ მშვიდობიანი საპროტესტო აქცია, ეს არის სახელმწიფო გადატრიალება. მე ვშიშობ, რომ თუ საპროტესტო აქციები შეჩერდება, რაც რა თქმა უნდა ფრთხილად და გონივრულად უნდა იყოს წარმართული, მაშინ აღარ მოხდება დამნაშავე პირების დასჯა, აღარც ბაჩო ახალაიას დაკავება მოხდება და დასჯა, არც ვანო მერაბიშვილის და არც სხვა პირების. ვის ინტერესში უნდა შედიოდეს მათი გაფრთხილება, ეს უკვე საზოგადოება მიფიქროს. ამიტომ არჩევნებს ხელს არ უშლის მშვიდობიანი საპროტესტო აქციები. იყოს ეს აქციები და ოპოზიცია მართოს ის გონივრულად. ასეთივე არის განწყობა ევროსტრუქტურებში, სხვათაშორის და ადამიანის უფლებათა დაცვით ორგანიზაციებში, სადაც მე და გიორგის ყოველდღიური შეხვედრები გვაქვს. ისინი თვლიან, რომ პროტესტის საზოგადოების გამოსვლები, ეს არის ჯანსაღი, აბსოლუტურად ჯანსაღი პროცესი. ირმა, მაგრამ ასეთი განცხადება არ ყოფილა ოპოზიციური პარტიებისგან. პატრიარქმა მოუწოდა დღეს საზოგადოება სიმშვიდისკენ. და ამის შემდეგ მართლაც მოხდა გარკვეულწილად დაშლა აქციის. არა, რატომ მხოლოდ პატრიარქმა, ეკა ბოლო დღეების მანძილზე იყო სხვათაშორის სხვადასხვა პოლიტიკოსების მხრიდან რეკომენდაციები. არ დაიშალე თუ ასეთი მოწოდება ნამდვილად არ ყოფილა? არც ერეოდ. დაისვენეთ არ ყოფილა, მაგრამ იყო მინიშნება, რომ რაღაცნაირად შეჩერდეს ეს პროცესი. კი არ უნდა შეჩერდეს, ხალხო. ეს პროცესი უნდა იყოს და ეს უნდა დუღდეს. ეს მუხტი უნდა იყოს, იმიტომ რომ არჩევნებს ეს არ უშლის ხელს, თუ გონივრულად წარიმართება სიტუაცია. გარეთ საზოგადოების პროტესტი და პარალელურად მისვლა და მზადება არჩევნებისთვის. რა არის აქ გაუგებარი? წინააღმდეგ შემთხვევაში იცით რა მოხდება. ყველას დააპატიმრებენ. ყველას დააპატიმრებენ გარდა დამნაშავეებისა, სააკაშვილისა, მერაბიშვილის და ბაჩო ახალაიასი. ირმა, მერაბიშვილს რა შეეხება? გავართ დღეს ჩვენ. მერაბიშვილს რა შეეხება? განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია, როდესაც გაკეთდა განცხადება, რომ მერაბიშვილიც არის კავშირში ამასალების თქვენთან გადმოცემასთან. კიდევ ერთხელ, თუ შეიძლება ძალიან კონკრეტულად ამის შესახებ, რა კავშირი აქვს მერაბიშვილს მასალების გავრცელებასთან? რაც თქვი, იმაზე მეტის თქმა ეკა ნამდვილად არ შემიძლია, იმიტომ რომ თავიდანვე კონკრეტულად თქვი მე, რომ ოფისში ჩემთან მოვიდა ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც წარმიდგა ვანო მერაბიშვილის სახელით და მითხრა, რომ ამ ჩიპს, ეგრეთ წოდებულ ფლეშკას, მე გადმომცემს მერაბიშვილის სახელით. და მე ვიხსენებ, რომ მან ასეთი ფრაზაც დაამატა: თქვენ ძალა გაქვთ და იმოქმედეთ. და ჩვენთან ოფისში მოდის უამრავი ადამიანი, არ ვაქცევ მე ყურადღებას ხო, ვინ რას მეუბნება, როგორ მეუბნება, რა ტონით და რა განწყობით. მაგრამ ეს იყო იმდენად მნიშვნელოვანი მასალა, რომ მე მივხვდი ეს მასალა, რომ არა ძალოვანი შტოის, რომელიღაცა ენ შტოის, ნებად ჩემამდე არ მოვიდოდა. ბედუკაძეს თუ შეუწყო ხელი რომელიმე მაღალჩინოსანმა? ირმა, ბედუკაძეს თუ ქონდა ხელი შეჭობა რომელიმე მაღალჩინოსანმა? ბედუკაძე მე ვისმე, რომ ამბობს, რომ მას ქონდა ხელშეწყობა და რაღაცა კონტაქტი მაღალჩინოსანთან. კიდევ ერთხელ დანარჩენი მასალის შესახებ, რომელიც, როგორც თქვენ ამბობთ, არის ახლა ადვოკატთან. როდის ექნება საზოგადოებას ნახვის საშუალება კიდევ ახალი კადრების? სხვათაშორის დღეს გავრცელდა ონლაინ პეტიცია მოქალაქეების სახელით, სადაც ლაპარაკია იმაზე, რომ წამების კადრების ამსახული ვიდეომასალის ნაწილ-ნაწილ ჩვენება შესაძლოა ემსახურებოდეს პოლიტიკურ მიზანს და ეს ცუდად მოქმედებს მაყურებელზეო და ასე შემდეგ. ამიტომ არის ძალიან დიდი ინტერესი, გავრცელდება ეს ისევ ნაწილ-ნაწილ, იხილავს საზოგადოება ერთად თუ საერთოდ ვეღარ იხილავს დანარჩენ მასალას? იცით რა ეკა, ჩვენ მოქმედებთ ადვოკატის რეკომენდაციის საფუძველზე და იმ ადამიანის უფლებათა დაცვითი ორგანიზაციების რეკომენდაციების საფუძველზე, რომლებთანაც ურთიერთობა გვაქვს, და ეს მასალები ვრცელდება სწორედ ადვოკატის რეკომენდაციის ფარგლებში. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა,
რაც გავავრცელეთ, გავავრცელეთ სწორედ ადვოკატთან შეთანხმებით და ეს იყოს სწორი ჩემი აზრით და მომავალში რაც გავრცელდება, ესეც გავრცელდება ადვოკატთან შეთანხმებით. ეს მასალები პრაქტიკულად გავრცელებულია, იმიტომ რომ ხას უსვამ ყველა პირველ პირს ევროსტრუქტურისას ის მაგიდაზე უდევს და სხვათა შორის, როდესაც წამების კომიტეტში აჩვენებდა გიორგი ფოფხაძე ამ მასალას, ერთ-ერთმა ძალიან გავლენიანმა ფიგურამ ნერვიულობისგან დაღეჭა ფანქარი. იმდენად შეძრა ამ კადრებმა, რაც ნახა მან ეკრანზე. ერთიანად გავრცელებას ითხოვდა საზოგადოება აი ამ პეტიციაში. იცით რა, ამ იცით რა, არ ვიცი იმ პეტიციაში რა ითხოვდნენ. ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ, რომ გავრცელდეს ეს მასალა და დარწმუნებული იყოს საზოგადოება, რომ დიდი ნაწილი ამ მასალისა გავრცელებულია. აქ არის საერთო მასალაზე ლაპარაკი, ეგრეთ წოდებულ შავ მასალაზე, რომელიც უკვე უფრო გამოძიებისთვის არის საინტერესო. და მე არ ვიცი რის ნახვა ველოდებით კიდე ჩვენ, აი ეს კითხვა მინდა დავსვა. ან სად იყო საზოგადოების ეს დიდი ნაწილი ახლა რო პეტიციების წერით არის დაკავებული, მაშინ როცა ორგანოება მოცლილი პატიმრები გამოყვავდა ციხიდან, როცა გლდანის მერვე საპყრობილესთან ჩვენ ჟურნალისტები ხვდებოდით ჭირის უფლებთან ერთად ამ გადაკერილ დასახიჩრებულ ჩვენ პატიმრებს, სად იყვნენ მაშინ, რატო არ წერდნენ პეტიციებს? ისიც მინდა გითხრა ეკა, რომ ჩვენ საიძე სხვათა შორის ობიექტივის საიძე არის ათობით ნაწამები პატიმრის კადრი და დიაგნოზი იცით რა არის, რომ ისინი გარდაიცვალნენ ზოგი ცეროზით, ზოგი ტუბერკულიოზით თურმე. აი ეს არის რაღაცა გამაოგნებელი. ამაზე მეტი უნდა გვენა ხა? და კიდე ამაზე მეტის ნახვა გვინდა? მაშინ გაიღო სააკაშვილის სეიფები და პირდაპირ ვამბობ, ამაზე მეტი, ამაზე კოშმარული კადრები დევს იქ უშუალოდ სააკაშვილთან. და ჩვენი მიზანი აქ ყოფნის ის არის, რომ მივაღწიოთ ვანო მერაბიშვილის ხაზგასმით ვამბობ ამას, რომელიც სხვათა შორის არ იქნა გასამართლებული და არანაირი პასუხისმგებლობა მას არ დაეკისრა გირგვლიანის მკვლელობის გამო და მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით. ბაჩო ახალაიას ამავე საქმის და სხვა საქმეების გამო და უშუალოდ მიხეილ სააკაშვილს მათ დასჯას მოვითხოვთ ჩვენ და ძალიან დიდი მადლობა პირდები ქართულ საზოგადოებას, რომ მივაღწევთ აუცილებლად. ძალიან დიდი მადლობა. ირმა ინაშვილი გვერთობოდა ბრუსელიდან, რამდენიმე წუთში თამაზელის ბარაშვილი, რომელიც ამბობს, რომ მის წინააღმდეგ მისი მკვლელობა მზადდება. ბრუნდებით თამაზელის ბარაშვილთან ერთად, რომელიც ამბობს, რომ მისი მკვლელობა მზადდება. საღამოშიდა ვისაბატონო თამაზ. გამარჯობათ ქალბატონო ეკა. დღეს განაცხადეთ, რომ მიგეგმება თქვენი ლიკვიდაცია, უფრო ვრცლად თუ შეიძლება ამის შესახებ. ისაუბრეთ ასევე იმაზე, რომ უნდა დააბრალდეს ეს ქართულ ოცნებას. დიახ, გუშინ იყო მოსული ჩემთან, ჩემი ახლობელი ადამიანი, სხვათა შორის იურისტი, რომელმაც მითხრა, რომ იგეგმება შენი მკვლელობა. და მიზანი ამ მკვლელობის არის შემდეგი. რომ დააკავებენ მალევე ჩემს მკვლელს, კილერს, რომელიც მისცემს აღიარებით ჩვენებას, რომ ჩემი მკვლელობა შეუკვეთა კოალიცია ქართულმა ოცნებამ. მე რო ჩავეკითხე და ვკითხე რა არის, ესე იგი, აი ამის აზრი, რაში უნდა აწყობდეს კოალიცია ქართულ ოცნებას, ჩემი მკვლელობა ვითომ განმიმარტა, რომ რადგანაც პროკურატურა ავრცელებს ვერსიას, რომ თითქოს მე შეხება მაქვს იმ საშინელ ფირებთან, რომელიც გავრცელდა პატიმრების წამების შესახებ, თითქოს მე კავშირი მქონდა თამაზ თამაზაშვილთან, ბატონ თამაზ თამაზაშვილთან და შემდეგ, ესე იგი, ჩემი საშუალებით ხდებოდა კავშირი თვითონ და ქართული ოცნებიდან ლადო ბედუკაშვილ ბედუკაძესთან, ესე იგი, ქართულ ოცნებას შორის, ბედუკაძეს უკაცრავად. და ესე იგი, სარჩული დაედებოდა ამ მკვლელობას, რომ მე ვიყავი არასასურველი მოწმე ქართული ოცნებისათვის. ამ იურისტს საიდან აქვს ეს ინფორმაცია? უტყუ, რამდენად უტყუ არია? იმდენად დამაჯერებლად მელაპარაკა და დამარწმუნა იმაში, რომ ეს ინფორმაცია მას ჰქონდა ძალიან სანდო წყაროსაგან. ბატონო თამაზ, რატომ, საიდან გამომდინარე მოხდა თქვენი დაკავშირება ამ ვიდეო მასალასთან? საიდან გაჩნდა ეს ვერსია საერთოდ, როგორ ფიქრობთ? Ну მე ამას უკავშირებ ალბათ ჩემს ნაცნობობას ლადო ბედუკაძესთან.
როგორ დაიწყო თქვენი ნაცნობობა, რა ურთიერთობა ჰქონდა, შეგიძლიათ მოგუყვეთ ამის შესახებ? მოგეხსენებათ, რომ 2010 წლის 5 ივლისს მე დამაკავე შემოსახლეს გდანის მერვე საპრობილეში. თავიდან პატიმარი ხდება ეგრეთ წოდებული каранტინის საკანში. მე каранტინის საკანში დავყავი 14 დღე და ეს ორი каранტინის საკანში იმ სართულზე, ანუ პადვალში, სარდაფში უბრალოდ მორიგეობდა ეს ხსენებული პიროვნება ოფიცერი ლადო ბედუკაძე. და მე თუ უფრო ესე იგი ჩამეკითხებით, მე გეტყვით, რომ ეს პიროვნება იმდენად ნორმალურად ეპყრობოდა პატიმრებს, ესე იგი მისი მორიგეობის დროს არ ხდებოდა პატიმრების ღირსების საყრა, პატიმრების ზემა, პატიმრების შეურაცხყოფა. ყველა პატიმარს ძალიან გვიყვარდა. каранტინში მოიხსენებათ, როგორი პირობები არის. იქ არის 6-ადგილიანი საკანი, სადაც არის რკინის ნარები, ეგრეთ წოდებული საწოლები, იქ არის არც საბანი, არც ადიალი, არც ბალიში. და პატიმრებს, ესე იგი, ფაქტურად გვიწევს წოლა აი რკინის ნარებზე. 6-ადგილიან საკანში არის 22 პატიმარი. როგორც წესი, მეორე დღეს აყავთ პატიმრები, ანაწილებენ ჩვეულებრივ ციხის კამერებში. მაგრამ მე რატომ ვღაც ესე იგი, დამტოვეს 14 დღე. იყო ერთი აწევა ზევით, ორი დღის თავზე. Ну, აწევას ეძახიან პატიმრები, როცა ხდება განაწილება каранტინის საკმედან ზევით საკნებში. შემდეგ ორი დღის შემდეგ, ესე იგი, კვლავ იყო პატიმრების განაწილება ზევით, მე ისევ დამტოვეს. შემდეგ ესე იგი, კიდე შეივსო каранტინის საკანი 22 პატიმრამდე. აწიეს ზევით პატიმრები, მე დამტოვეს ისევ. Ну, მერვე დღეს გამოვაცხადე შიმშილი. და შიმშილი გამოაცხადე, მიზანი ჩემი ესე იგი შიმშილის იყო, მოთხოვნა, რომ მომეცით კბილი ჯაგრისი და პასტა, რომ მომცემოდა საშუალება კბილი გამეხეთა. იმის მაგერად მოიცად ჯაგრისი და პასტა, მომკიდეს ხედა, ჩამაგდეს ეგრეთ წოდებულ ფუქსებში, რომელიც უფრო უარესია და უარესი პირობებია იქ, ვიდრე каранტინის საკანში. აი სწორედ აქ მოხდა ესე იგი ჩემი გაცნობა ლადო ბედუკაძესთან. ღამე შუა ღამისას გამოვიყვანა ფუქსის საკნიდან. ჯიბიდან ამოიღო გაუხსნელი კბილის პასა და ჯაგრისი და მომცა იმის საშუალება, რომ კბილი გამეხეხა დერეფანში ონკანთან. ეს იყო და ესე იგი каранტინში ყოფნის დროს მე როგორც გითხარით 14 დღე ვიყავი, მე 15 დღეს გადამიყვანეს საკანში. მე ლადო ბედუკაძესთან არანაირი შეხება არ ქონია. მხოლოდ ციხიდან გამოსვლის შემდეგ, სადღაც ერთი წელი იყო გასული. დამერეკა ტელეფონზე, მე ყველაზე ახს პასუხობ ტელეფონზე, უპასუხე და მითხრა მე ბატონო თამაზ ლადოვარო გდანიდან ხო და ნუ ვერ გავიხსენე, მე ვიფიქრე მეც ალბათ რომელიმე პატიმარია და ყველა პატიმარს შემი ნომერი დაურიგე. და რომ გამახსენე, აი მე ის პორტკვილი ჯაგრისი და პასტა რომ მოგეციო, იგი მაშინ ლადო შენი ჭირვია, მე ვიქრე როგორ მიდა შენი ნახვა, მე ის პატევისემა რაც მაშინ იქ ლადო გააკეთა, ხო არ დამავიწყდა მთელი ცხოვრების მანძილზე და ეს იყო აი რაღაც ძალიან შეუფასებელი და ღირებული ჩემთვის ადამიანის აი ესეთი საქციელი, იმიტომ რომ იქ მოიხსენებათ პატიმრებს როგორ ექსებიან. არამაგრამ თქვენ იცოდით რომ სწორედ ბედუკაძე იღებდა აი ამ წამების კადრებს? თქვენ თქვით რომ როდესაც ბედუკაძე იყო მორიგე, არ ახორციელებდნენ ზეწოლასო პატიმრებზეო? ა როცა ბედუკაძე იყო მორიგე, მე გეტყვი თქვენ. საერთოდ პატიმრებს სისტემატურად აყენებდნენ შეურაცხყოფას. იქ დედის გენებაზე და ცოლის და შვილების მაგაზე ლაპარაკი არ ამაგ. ზედმეტი ესე იგი ლაპარაკის დროსაც იყებოდა კარები საკნის, გაყავდათ პატიმრები, ან იქვე ხდებოდა ცემა. მაგრამ განურჩევლად ესე იგი ყოველას მიუხედავთ იმისა, თქო, გინდა ილაპარაკა, მაგას არავის არ ეკითხებოდა. და სწორედ ლადო ბედუკაძის მორიგეობის დროს ესეთი რაღაც არ ხდებოდა. თვითონ ლადო იყო ესე იგი გარანტი ალბათ იმისი, რომ არ მომხდარიყო პატიმრის ღირსების აყრა. მე მეცაც გეტყვით. მე მაშინ ეთქობა არ მევაქციე მაგას ყურადღებას. ზაფხულის პერიოდი იყო, მე როცა საგანში ვიყავდი, წარმოიდგინეთ 6-ადგილიან საგანში 22 კაცი. სუნთქვა ჭირდა, თან ეს каранტინის საკნები არის ნახევრად პადვალში. ჰაერი არ ტრიალებს და საგნის კარები იყო რკინის. რკინის კარებს აქვს თავისი ეგრეთ წოდებული კარმუშკა. ლადოს მორიგეობის დროს, ესე იგი, ამ კარმუშკას ზღიას გვიტოებდა მთელი დღის განმავლობაში, რომ პატიმრებს მოფსემოდა
ელემენტარულად სუნთქვის საშუალება. Da შუაღამისას საერთოდ ესე კარებს ღიას ტოვებდა რომ ნუ მოგცემოდა საშუალება რომ ანუ თქვენმა პირადმა ურთიერთობამ ბედუკაძესთან მისცა ხელისუფლებას იმის საფუძველი რომ თქვენს დაეკავშირებინეთ ამ ვიდეოების გავრცელების ამბავთან? Რა თქმა უნდა, ეხლა მაგას მოგახსენებდით რომ ერთი წლის თავზე რომ ერთი წლის შემდეგ მე რასიხიდან გამოვედით ეს ხდებოდა სადღაც 2012 წლის დასაწყისში. Დამირეკა თქო ტელეფონზე და მთხოვა რომ მას ჰქონდა მის მეგობარს ჰქონდა რაღაც ბიზნეს წინადადება და უნდოდა რომ უნდოდა ჩემთან შეხვედრა. Წავედით მე ესე იგი იმ დღეს ვერ მოვახერხე შეხვედრა და მთხოვე ლადოს რომ მე დღეს ძალიან დაკავებული ვარ და იქნებ ხვალისთვის დამირეკო და ხვალ შეხვდეთ, მაგრამ იმ დღეს მეორე დღეს ვერ დამირეკა შეხვდით, მესამე დღეს თვითონ მოვიდა მეტრო რუსთაველთან, მოკლედ მეტრო რუსთაველიდან ესე იგი გადაურეკა თავის მეგობარს და იქ ვიახლოს კაფეში, სასტუმრო რედისონში შევედით. სხვათა შორის თვითონის მეორე მისი მეგობარი, რომელიც თან ახლდა ლადოს იყო, ლადოს ესე იგი ლადოს ყავდა გაცნობილი ანალოგიურად როგორც მეგამისთან, ანუ ციხეში. ეს კაცი იყო ბიზნესმენი, რომელიც დაპატიმრებული იყო და იქ სულფაზე რომ დავჯექით მე შევთავაზე და მივირთვათ თქო და სანამ მოიტანენ ესე იგი ამ კერს და სანამ ლაპარაკს ხო სანამ მოიტანენ იქ ლაპარაკში მისმა მეგობარმა აი ამ ყოფილმა პატიმარმა ბიზნესმენმა თქვა რომ ეს კაცი რო არ ყოფილიყო ლადოზე თქვა მეო დღეს ცოცხალი არ ვიქნებოდიო საკანში ესე იგი каранტინის საკანში სუნთქვა მიჭირდავდა ეს ფსუქანი კაცი არის დიდი ზომის არის და იმდენად ესე იგი მიჭირდაო каранტინში ყოფრა ამ ესე იგი უჰაერობის გამო ვთხოვეო ჩემთვის უცნობ ოფიცერს ამ შემთხვევაში ლადოს რომ იქნება ესე იგი მიშოლო რამეო და ლადოს ესე იგი გაყავდა ეს კაცი მორიგეობის დროს თავის მორიგეობის დროს თავის ოთახში შეყავდა და მთელი ესე იგი ღამე ყავდა იმ ოთახში იქ ესე იგი ეტყობა საწოლის საშუალებაც იყო და იქ ესე იგი ატარებდა ღამეს და იმდანაც ესე იგი აი საოცარი ადამიანია, საოცარი ვაჟკაცი კაციაო, რომ თავის ხელი ჩაის მიდუხებდა და ჩაი მოკვდა ჩემთან. ბატონო თამას, თქვენ თუ გქონდათ რაიმე ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ეს ვიდეო გადაღება ამ პატიმრების წამების ხორციელდებოდა და იმის შესახებ თუ გქონდათ ინფორმაცია, რომ ციხის გარეთ ამ ვიდეო მასალამ გაჟონა, გავიდა. არა, ვიდეო გადაღება რო ხდება ციხეში ეს პირველი ეს ყველა მის ის ვიდეო თვალი აყენია ყველგან რომელიც ჩანაწერები არის და მიდის აქ გასაკვირი არაფერი არ არის თითქმის ყველა კუთხე კონჭულში არის ვიდეო თვალი. იცოდით რომ ჟურნალისტებთან მოხდა ეს ვიდეო მასალები, გქონდათ ამის შესახებ რაიმე ინფორმაცია? არანაირი ინფორმაცია არ მქონდა მე, არანაირი ინფორმაცია არ მქონდა მე. გეტყვით ესე იგი რატო დაინტერესდა პროკურატურა ჩემით აი ამ შეხვედრის შემდეგ მე რომ ესე იგი სუფრაზე ვიჯექე ლადოსთან იქ რედისონში რომ ნახე იმის მერე მე ლადო აღარ მინდახია. მე ლადოს უთხარი ლადო შენ ისეთი სიკეთე გაქვს შენთვის გაკეთებული მე შენ მომეცი ესე იგი საშუალება იმის რომ თავი ესე იგი ჩემ პატიმრობის ყოფნის დროს იქ ციხეში თავი აი ადამიანად მეგზნო რომ ადამიან შეული ადამიანს გაუკეთო სიკეთე და იქ საუბარში გავიგე რომ ლადოს ყავდა ორი მცირეწლოვანი შვილი და უთხარი რომ მე აი მაქს სულიერი მოთხოვნილება პირადად მე თამაზ ელისბარაშვილს რომ შენს შვილებს ერთი წლის განმავლობაში დაუნიშნო სტიპენდია 100 ლარის ოდენობით და თუ არ შეწუხდები თქო გაუხსენი შვილებს ანგარიში ბანკში და როგორც გითხარით ერთი წლის განმავლობაში 100 ლარს სტიპენდიას ჩავრიცხა თქო. ლადო მამაზე ესე იგი კატეგორიული ვარ იმითხრა, ძალიან მორიდებული კაცია. გეუბნებით, რა მართლა ვაშკაცი და ნამდვილი ქართველი ვაშკაცი არის. ნაომარია იქ ლაპარაკში სამაშობლოში აფხაზეთში და სამშობლოში და თავის ხალხზე შეყვარებული. ბატონო, თუ არა გქონდათ თანხა ჩარიცხული ანგარიშში? კი და იმის მერე ესე იგი რაც ესე იგი რაც მითხრა ხო ეს უარი მითხრა მერე მე დაჟინებით მოვთხოვე ეს და მისმა ნუ კარგი რადგანაც აი ესე გინდა რომ მე აი ამ სიკეთით ხო რაღაც თან მე რატო გავაკეთე ისი პირდაპირ გეტყვით რა საერთოდ მე შვილების მამა მე ძალიან ვიყავ შენი შვილები როგორც ყველა ნორმალურ მამაზე მშობელს და მე მეძოდა აი ამი ჩემი ამ საქციელი ჩემი ამ ჟესტით მის შვილებს ხო იკითხავდნენ რომ აი ეს ფული მამა საიდა ხო რომ გაეგოთ როგორი მამა ყავდათ აი რამდენად ესე იგი ადამიანურად აი ეს ადამიანური თვისებები შემკობელი კაცი იყო ხო მე სწორედ გამიგეთ
ძალიან დიდ მნიშვნელობას ვაქცევ მაგას. მე მიამაყება ჩემი შვილები და მე დავარ ჩემი შვილები იამაყო ჩემით. ბატონო თამაზ, ბევრი დრო არ ხრჩება კიდევ ერთი შეკითხვა. მე ყოველი თვის დასაწყისში დავთავრებ მაშინ რა. და რადგან ხა მაშინ ჩემ ბარაზზე სადაც ხელფასი მერიცხება, მაშინ აი ამ ბარაზზე საქართველოს ბანკში აქვს ესე იგი გახსნილი თანამშრომლების ეთყობა როგორც ჩანს, აი ამ სახელფასო ბარაზზე ჩამერიცხო მაშინ ეს 200 ლარი და მე ყოველი თვის დასაწყისში როგორც კი ვიღებდი მე ჩემი პატარა ბიზნესი მაქვს იქიდან შემოსავალს ყოველთვის დასაწყისში ურიცხავდი 200 ლარს პირადად ჩემი ანგარიში ჩემი პირადობის მოწმობით ლადო ბედუკაძის საქართველოს ბანკის ბარაზზე ეს ესე იგი მე ამას ურიცხავდი დავიწყე თუ არ ვწდები ბანკიდან უნდა ამოვიღო სამნაწილი გძლდება და აი ახლა სექტემბერშიც კი ჩაურიცხე და საინტერესო რა იყო იცით კიდე მე რას გეტყვით ესე იგი პირველი ჩარიცხო რომ გავაკეთე აი ამ შეხვედრიდან რამოდენიმე დღის შემდეგ ლადო ამერიკა ტელეფონზე და დიდი მადლობები მიხადა მეორე ჩარიცხვის შემდეგ SMS-ი მომწერა და მადლობა გადამიხადა, მაგრამ შემდეგ ესე იგი ჩარიცხვებზე ხო არც SMS-ები მოდიოდა, არც დაურეკედა, ნუ ახლა მეც მომერიდა მეთქვა რა გერიცხება ანგარიში, არ გერიცხება თვითონაც არ დაურეკედა საქართველოს ბანკში აგვისტოში, ესე იგი ჩავრიცხეს თანხა, თვითონ ოპერატორს უთხარი რომ კაცო მე თანხას ვრიცხავ აი ამ ბარაზზე და აბა ნახეთ, ერიცხება, იქნებ არ ერიცხება ეს. და ოპერატორმა მიცხა უარი, მე ამის ესე იგი თქმის უფლება არ მაქვს. ეგ შევკამათი მე ოპერატორთან, დაუძახა ადმინისტრატორს. და მე ადმინისტრატორმა ამიხსნა, რომ რადგანაც ეს ბარათი შენ სახელზე გვარზე არ არის, მიუხედავთ იმისა, რომ შენ რიცხავ ამ ფულს ამ ბარაზზე, ხო? არ გვაქვს შენ უფლება, რომ ინფორმაცია მოგცეთ, ახლა ერიცხება თუ არ ერიცხება. ნუ ამის მერე გავანებე თავი და აი ეს იყოს მე საერთოდ იმის მერე მე ლად ვარ მინახია და არანერი არ საერთოდ გასაგები და კიდევ ერთი თამას თამაზაშვილთან თუ მე ბოლოს გავიგე ხარ რომ თურმე თამას თამაზაშვილთან თუ ხარ ბატონ თამას თამაზაშვილი და მე არანერი შეხება არ მაქვს არ ვისობ ამ პიროვნებას საერთოდ არ ვისობ და არც მინახია ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმარი გადაცემაში რეკლამის დრო რეკლამის შემდეგ თამას ბაკურიძესთან ერთად დაუბრუნდებით თავარ კითხვას თამაზ ბაკურიძე უპასუხებს საღამოშთების საბატონო თამას. მოგესალმებით. გუშინ გირგულიანის მკვლელები, რომლებიც იხდიდნენ სასჯელს თქვენს მეზობელ საკანში დააკავშირეთ ჯვანიას მკვლელობასთან. რა კონკრეტული ინფორმაცია გაქვთ ამის შესახებ, რადგან საზოგადოებაში ამის შემდეგ ძალიან დიდი ინტერესი გახდა. გაჩნდა ალანიას გვარს ასახელებდით კონკრეტულად. მე როდესაც პატიმრობაში გახდით დაახლოებით 4 წელიწად ნახევარი იყო. 2 წელი და 2 თვე ვიყავი ციხის პირობებში, 2 და 2 თვე კოლონიის პირობებში. და როდესაც გადმომიყვანეს ავჭალის კოლონიაში, იქ დამხდნენ, რა თქმა უნდა, გირგულიანის საქმეზე გასამართლებული პირი. 4 პირი იყო. მოხდა ისე, რომ მე მომიწია მათ გვერდით ყოფნა, ოღონდ შენობა იყო გაყოფილი. და მათ არ ქონდა შესაძლებლობა ჩვენთან შემოსულიყო და არც ჩვენ ქონდა შესაძლებლობა მათთან. თუმცა ვინაიდან ესე იგი კედელი იყო ხის, ფაქტიურად ყველაფერი რაც ხდებოდა მათ ფართში ისმოდა ხანდახან ეს იყო ყოველივე შემზარავი, იმიტომ რომ დილამდე ხდებოდა ეს ხმაურებო. აი რა ხდებოდა, რასაკეთებდნენ ისინი? ნუ ფაქტიურად მე ვერ ჩავთვლი, ვერ ვიტყვი რომ ისინი პატიმრობაში იყვნენ, იმიტომ რომ მათ ქონდათ შექმნილი ლიკ ყველანაირი კომფორტი დაწებული კომუნიკაციით, ინტერნეტი, ტელეფონი, კომპიუტერი, საცხოვრებელ ფარჩის სველი წერტილები და რა თქმა უნდა მათ ჰქონდათ იარაღიც. ისინი ფაქტურად შეერაღებული იყვნენ კოლონიაში. ყოველდღურად მათთან მოდიოდნენ სხვადასხვა თანამდებობის პირები, განსაკუთრებით ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები. კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის თანამშრომლები, ეხლა ისინი რო გითხრათ რომ ისინი დღისით დადიოდნენ და მე უშუალოდ ხედავდი ამას, არ ვიქნები მართალი. ისინი განსაკუთრებით მოდიოდნენ ღამის პერიოდში, როდესაც კოლონია იკეტებოდა და ყველა პატიმონიური უკვე თავის საგანში ფარჩი შედიოდა, შემდეგ მოდიოდნენ, მაგრამ ვინაიდან ეს ყველაფერი მე მესმოდა, ხდებოდი რომ ისინი იყვნენ მაღალი თანამდებობის პირები. და განსაკუთრებით ისმოდა ის, როდესაც ისინი სატელეფონო კავშირზე გადიოდნენ და ფაქტიურად ისინი იქედან მართავდნენ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებსაც კი. მათთან მოდიოდნენ რეგიონების კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტის ხელმძღვანელები და მათ აძლევდნენ დავალებას, ესე იგი რა და როგორ უნდა გაეკეთებინათ და ეს ის პერიოდი იყო ზუსტად მე როცა მომიწია 2007 წელი
გახსოვთ ეს მოვლენები იმედის დარბევა, შემდეგ პატარკაციშვილის ამბავი და რა მარტო ჟვანიეს, არამედ ისინი საქმისგურში არიან პატარკაციშვილის კვლევებასთან დაკავშირებითაც, მათთან მოდიოდნენ. კონკრეტულად ჟვანიეს კვლევებასთან რატომ დააკავშირეთ მაგალითად ალანია? იმიტომ რომ ეს პიროვნება იყო, რომელიც აბსოლუტურად ყველაფერს უწევდა კონტროლს იქედან. აი მიტინგებსაც ხსენებიათ მათ ჯვანიას სახელიან ეს მკვლელობა თქვათ იმ სატაპო ერთადერთხელ ერთადერთხელ მქონდა შესაძლებლობა შექმნილი გარემოდან გამომდინარე მე მომესმინა იყო ერთი არამა ზუსტად დრო არ მახსოვს მაგრამ გვიანი იყო როდესაც ძალიან ხმაური შეიქმნა ოცგვერდით საგანში ვიქრე რა ხდება აი შეიქმნა შტაბიდან ყველაფერი დაინგრა იქ და შეძახილები იყო რომ ვინ გაბედა ჩემი ესე იგი აქ მოყვანა. გამიკვირდებოდა რომ ჯერ არის მომდა მისია არ ჩანდა და როგორც გაირკვა რომ მას ყავდა მამა გარდაცვლილი, ის დაახლოებით ერთი კვირა იყო სახლში. ალანიაზე ლაპარაკობთ? დია. ერთი კვირა იყო სახლში და შემდესაც ესე იგი დაგრძალეს მამა. მას უთხრეს რომ უნდა წაკიყვანოთ ზონაზე და ის ამაზე აღშფოთებულა თუ როგორ გაბედეს და არ მომცეს შესაძლებლობა რომ მე ბოლომდე დარჩენილიყავი განსაკუთრებით იმ ღამეს როცა ოჯახში უკვე мама აღარ იყო დედასთან მან აღშფოთებული იყო რომ ვინ გაბედა ახალაია მერაბიშვილმა თუ ვინ დამოკავშირეთ ახლა რომელიმე სთხოვდა აი ფაქტიურად შეურაცხყოფასაც აღენებდა კოლონიის დირექტორს აი მითხარით ვინ დაგავალათ ის არეუბნებოდა. მან უთხრა უბრალოდ გაჟონა ინფორმაცია, რომ შენ კოლონიის გარეთ იყავ. შემდეგ მან მოითხოვა, რომ დამაკავშირეთ ახალაია მერაბიშვილი, რომ არ დააკავშირეს არ მინდა მათთან, სააკაშვილთან მაქვს მე კონკრეტულად ბევრი რამ გასარკვევი და შევახსენო მინდა ბევრი რამ და მათ შორის ზურაბ ჟვანიას კვლევებასთან დაკავშირებითაც. აქედან გამომდინარე, ესე იგი, აშკარად ჩანს და ამას არანაირი მტკიცებულება და დასტური არ ჭირდება, რომ ისეთაც ჩანს, ისეთ ბევრ საკითხთან დაკავშირებით ინფორმირებული. ანუ ფიქრობ რომ ასეთი პირობები და ასეთი მსუბუქი საშელი მათ მიიღეს იმის გამო რომ გარკვეული კავშირი შეიძლება ჰქონოდათ პრემიერ-მინისტრის პროლობასთან? ასეთ შტაბში ყველა მათგას არა, მაგრამ მე არ გამომრიცხავ რომ ალანია თუ უშუალოდ მან არისო მონაწილე და უბრალოდ შემსრულებელი, შეიძლება მან დავალებასაც კი აძლევდა. მისი პირობებიდან გამომდინარე აშკარად ჩანს რომ მას მნიშვნელოვანი პოსტი ეკავა კონსტიტუციური საფრთხების დეპარტამენტში. იყო ასეთი პერიოდიც, მე მინდა გავიხსენო, როდესაც დაიწყო ხმაური აი 2008 წლის ნოემბერში პატიმრების გათავის პოლიტპატიმრებზე და აი გრიგოლიანებს უშვებენ, ათავისუფლებენ და რაღაც და რაღაცა. იგეგმებოდა მათი გათავისუფლება. აი ფაქტიურად ისინი უკვე მომზადებული იყვნენ პატიმრებს ემშვიდობებოდნენ და მოხდა რომ პრეზიდენტმა გამოვიდა ბრძანება შეწყალების და ისინი არ აღმოჩნდნენ ამ სიაში. და ისმოდა აი მათი გაცხარებული ისა რა ქვია რომ აი ადეიშვილ ზურაბ ადეიშვილს აყენებდნენ სიტყვიერ შეურაცხყოფას. ესე იგი რა მოხდა? მერაბიშვილმა მიაღწია შეთანხმებას სააკაშვილთან რომ ისინი გათავისუფლდებოდნენ, მაგრამ როგორც მე მივხვდი მათი საუბრებიდან, ზურაბ ადეიშვილი წასულა მათი გათავისუფლების წინააღმდეგ. და მათ თქვენ, თუ ჩვენ, თუ ისინი უკვე ღიად ამბობდნენ, აი პიკზე იყო მდგომარეობა, მაშინ ქვეყანაშიც ისეთი მდგომარეობა იყო, ძალიან ძნელი იყო პროგნოზი რა მოხდებოდა ხვალ. და ისინი მზად იყვნენ რომ თუ ჩვენ არ გაგვათავისუფლებენ, მაშინ ჩვენ რაღა დაგვრჩენია, ვით მო ახალი ხელისუფლება ის მაინც დაგვჯდის და ჯობია ჩვენ თქვათ ყველაფერი რა და როგორ. გარდა ამისა, კიდევ რა ხდებოდა საპყრობილეში, რადგან ძალიან ბევრი მითი არსებობს იმის შესახებ, როგორ იმართებოდა საპყრობილეები ახალა ეს მართლობის პერიოდში, თუმცა კონკრეტიკა არის ნაკლებად. მე ვიყავი მოკლედ. რა შეგიძლიათ მოყვეთ აი ამ პერიოდში? ძალიან ბევრი რამ შემიძლია. თვითონ ახალაა თუ იღებდა მონაწილეობას მაგალითად პატიმრების დასჯაში? მე ბევრი რამ შემიძლია მოყვე, ბევრი რამ მე ჩემი თვალით მაქვს დანახული, ბევრი ვიცი ასევე პატიმრებიდან დაახლოებით 2000 მეტ პატიმართან მქონდა ურთიერთობა სხვადასხვა პატიმართან და აი ზუსტად ახალაიას პერიოდში მე სამი მინისტრის პერიოდში მომიწია ციხეში ყოფნა. ეს არის კოპაძე, შემდეგ ახალაია და შაშკი. და ახალაიას პერიოდი მე სხვათაშორის მინდა რომ არ დამავიწყდეს აი ცინიკური განცხადება ხელისუფლების რომ ყველა გიორგი პარამიცის, მიხეილ სააკაშვილის რომ ეს დაუშვებელია, ეს შემზარავია. რა ეხლა გაიგეს რომ ეს ყველაფერი
ხდებოდა ციხეში. არავინ იფიქროს, მე მინდა რომ საზოგადოება მიცოდეს, ქართულ ციხეებში ეს ყველაფერი თითქმის ყოველდღიურად ხდება 2006 წლიდან, მას შემდეგ რაც ამ უწყების ხელმძღვანელი გახდა ახალაია. და როგორ? როდესაც ახალაია დაინიშნა ხელმძღვანელ პირად, პირველი რაც მან გააკეთა, შემოიარა ყველა საშელ აღსრულების დაწესებულება და მათ შორის ბათუმიც, აბსოლუტურად ყველგან შევიდა სპეცდანიშნულების რაზმებით, თანხლებით. აი ჩვენთან ბათუმის ციხეზე ის შემოვიდა, ესე იგი სამი სპეცდანიშნულების რაზმის თანხლებით. ეს იყო ბათუმის, ქუთაისის და თბილისის. იქ ისე სასტიკად გაუსწორდნენ ადამიანებს, რომ ბევრი მათგანი შემდგომში უკვე გარდაიცვალა. ეს იყო ერთგვარი ნიშანი და მესიჯი ყველა საშელ აღსრულების დაწესებულების ხელმძღვანელისადმი, რომ დღეიდან ციხეებში მდგომარეობა იცვლება და იქნება სასტიკი, სადისტური, არაადამიანური და მე გაძლევთ ამის მაგალითს. ეს იყო მისი მესიჯი, რომ ციხეები ასე უნდა მართულიყო. ზუსტად მას შემდეგ მე მთელი პასუხისგებლობით მინდა განმაცხადო, რომ ყოველდღიურად ხდებოდა ციხეებში წამება ადამიანების, მათ შორის გაუპატიურებაც და ყველაზე მთავარი და ესე იგი ის რაც უნდა იცოდეს ადამიანებმა, არ ხდებოდა განუკურნებელი სცენით დაავადებული პირების გათავისუფლება. მათ ბოლომდე ამყოფებდნენ, ესე იგი საპრობლემო სანამ არ მოკვდებოდა. კანონით ესე იგი სახელმწიფო ვალდებულია ის გაათავისუფლოს. დღესაც აი ახლა ამ წუთას თუ უშს უნდა რეალური რეფორმები გაატაროს და ის არის ფასადური ხელმძღვანელი. აი მე მიმართავ თქვენი ეთერის საშუალებით. დღეს ქართულ ციხეებში არის დაახლოებით 4000 პატიმარი უკურნებელი სცენით დაავადებული, რომელსაც არაფერი არ ეშველება. ზოგი მომამკვდავი აი სადაცა მოკვდება. გაათავისუფლოს. კანონი იძლევა ამის საშუალებას. გარდა ამისა, 7000 პატიმარს დღეს ეკუთვნის ვადაზე ადრე გათავისუფლება. ეს კანონით არის გათვალისწინებული. გამოვიდეს ტუღუშმა და გასცეს აი ამ პასუხს, როდის იწყებს ამის გაკეთებას. მას ისედაც ცოტა დრო აქვს. ჩვენ ხო არ ვთქვით სისხლის სამართლის კოდექსის ლიბერალიზაციას, რომ ეს პატიმრები და რაღაცა და რაღაც. ეს არის ყველაზე ადრე. ბატონ თამაზ, იმ პერიოდში, როდესაც თქვენ იმყოფებოდით საპრობილეში, იყო თუ არა შერჩევითი დამოკიდებულება პატიმრების მიმართ? რა ნიშნით ირჩევდნენ იმ პატიმრებს, რომელსაც უარესად ექცეოდნენ, თუ იყვნენ ელიტარული პატიმრები გარდა იმპერიებისა, ვიზეც უკვე ულაპარაკეთ ირგვლიანის მკვლელებს გულისხმობ? ეხლა სახელმწიფო აღსრულების დეპარტამენტის ხელმძღვანელი არის გიორგი ლორთქეფანიძე. თავის დროზე ის იყო შინაგა საქმეთა მინისტრის მოადგილე. დიახ. ერთვენი დღეს კოლონიაში ატყდა მთელი ხმაური, ესე განსაკუთრებული სამზადისი ვიღაცა მოდის მაღალ ჩინოსა. Ну, ალბათ მოდის უნდა როგორც ხდება ხოლმე, ასე ვთქვათ, რეიდი საშელ აღსრულების სისტემაში. მოვიდა ეს პირი, გიორგი ლორთქეფანიძე, მერაბაშვილის მოადგილე. მან შეხვდა ერთ-ერთ პატიმარს, რომელიც იყო გასამართლებული თავდაპირველად განსაკუთრებით დიდი ოდენობის ნარკოტიკების რეალიზაციის მუხლით. შემდეგ მან გადაიხადა 150,000 ლარი და შემდეგ ესე იგი გიორგი ლორთქეფანიძე როდესაც მომწამდა, მას შეპირდა, რომ შენ მანე დატოვებს საპრობილეს და მან უფრო ადრე გავიდა ციხიდან ვიდრე მე. აი ეს არის შერჩევითი სამართალი და ეს ადამიანი დღეს მიხეილ საათაშვილმა დანიშნა საშელ აღსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარედ. ვის ჩაგრავდნენ ყველაზე მეტად? კონკრეტული ფაქტები თუ შეგიძლიათ გაიხსენოთ? აი როდესაც ახალაია შემოვიდა ბათუმის ციხეზე და ხდებოდა შერჩევა პატიმრებისთან, როგორ უნდა მომხდარიყო მათ და მინდა, განსაკუთრებით იჩაგრებოდა ის ადამიანები, რომლებიც ქურდული მენტალიტეტის, ქურდული ორიენტაციის იყვნენ და ისინი ვინც აი განსაკუთრებით ძიმე მუხლები. ანუ როგორი კრიტერიუმებით ხდებოდა ესე იგი? მსუბუქი დანაშაულზე, მსუბუქი დამოკიდებულება იყო ძიმეზე, ძიმე განსაკუთრებით ძიმე. ხდებოდა ესეთი რაღაცაც, რომ დაუშვათ ბათუმის ციხიდან ხდებოდა, ან რომელიმე ციხიდან ხდება ადამიანების ეტაპირება კოლონიაში. ციხიდან გამოსვლის დროს ხდებოდა სასტიკი ცემა პატიმრების, რომ დაამახსოვრდეთ ესე იგი მათ, რომ ისინი ამ ციხეში იყვნენ. შემდეგ, როდესაც კოლონიაში მიყავდათ, იქ კოლონიაში შესვლის დროს არის რამდენიმე ბარიერი, რომ შეხვიდე ეზოში. და როდესაც პატიმრები პირველ მათ მონაკვლს ყვები, როდესაც პირველ ესე იგი შესასვლელში მათ სასტიკი ცემა მოუწიათ, იფიქრე, რომ ამით დამთავრდა. ესე იგი მეორეშიც უწევდათ. და მესამე იყო განსაკუთრებით სასტიკი, რომ მიხვდნენ, რომ ისინი შემოვიდნენ კოლონიაში. თქვენთან ერთად იხდიდა ირაკლი ბათიაშვილის სასჯელს. კი. მასზე თუ ხორციელდებოდა რაიმე სახის ზეწოლა?
სხვათაშორის სანამ ბატონი ირაკლის მოიყვადდა ჩვენთან კოლონიაში, იცით რომ ატყდა მთელი ამავე რომ მას ეკუთვნის კოლონიაში გადაყვანა და არ მოყავდათ. კოლონიის დირექცია ფიქრობდა სად მოათავსოთ და ეძებდნენ ადგილს. Да, სანამ ადგილს შეარჩევდნენ, თან ეძებდნენ როგორ უნდა დაეყენებინათ ვიდეო თვალი. ოღონდ ირაკლის არ უნდა დაენა, არ უნდა სწოდნოდა ეს და რატო კეთდებოდა ეს ვიდეო თვალი, რომ რაღაცას პროვოკაციას მოუწყობდნენ და შემდეგ მას ისევ ციხეში გადაიყვანდნენ. ანუ არ უნდათ კოლონიის პირობებში, იმიტომ რომ კოლონიის პირობები უფრო უკეთესია ვიდრე ციხე, ჰაერზე გამოდიხალ და მოძრაო ფეზოში. Ну, ეს რო არ გაუვიდათ, მაინც ჩვენს გვერდით საკანში მოათავსეს და ერთხელ აი ცნობილი მოვლენების დროს ნოემბრის 7-ის და შემდეგ 8 წლის აი გამოსვლების მან წერილი გაუგზავნა და თავისმა მეუღლემ თუ ქალიშვილმა წაიკითხა მიტინგზე და მესმის ხმაური საღამოს გვიან ისევ ეს გირგვლიანის საქმეზე გასამართლებული პირები და განსაკუთრებით ეს ალანია ადმინისტრაციის ხელმძღვანელობასთან ერთად, ესე იგი ნასვამ მდგომარეობაში მიადგნენ საკანს და ისინი სიტყვიერ შეურაცხყოფით მოდიოდნენ ეზოში და მე ვთვლი რომ იქ რომ პატიმს ხა პატიმრებს არ გამოეჩინათ აი ეს სიფხიზლე და ყურადღება, მე მგონი ირაკლი ბათიაშვილს იქ ფიზიკურად გაუსწორდნენ, მათ უთხრეს რომ ირაკლის სძინავს და დაუძერელი კანონია რომ თუ პატიმარ სძინავს მისი გაღვიძება არ შეიძლება. შემდეგ რო მეორე დღესაც ეს ამბავი თელმა კოლონიამ გაიგო, მეორე დღეს კიდე განმოვიდა ალანია, ცალკე ეზოში გაიყვანა ირაკლი ბათიაშვილი, მას რაღაცას ესაუბრებოდა და მთელი კოლონია იყო მზად. ერთი ხელის აწევაც ალანიას ხრიდან მას იქან მას ფიზიკურად გაუსწორდნენ და ჩაქოლავდნენ, არა უკვე აღარ აპატიებდნენ, აი ეს იმდენად უკვე ადამიანები კოლონიაში მყოფი ადამიანები პატიმრები იყვნენ აღშფოთებული, რატომ იქ იყვნენ ადამიანები რომლებსაც არ ქონდა შესაძლებლობა და უშუალოდ ჩამოდიოდნენ ზუგდიდიდან, ფოთიდან, ბათუმიდან სანახავად 10-15 წუთით არაძლებდნენ შეხვედრის საშუალებას და ამათთან მოდიოდა მთელი ნათესაობა და არა მარტო ნათესაობა, ახლობლები, მეგობრები, ყველა ვისაც უნდოდა მათთან დადიოდა გეუნებით, იქიდან თანამდებობის პირებიც კი მოდიოდნენ, პროცესებს მართავდნენ და ესენი რომ ამას ხედავდნენ ყველაფერს და უფრო მეცაც გეტყვით ახლა გამახსენდა 2008 წლის ომის დროს მოვიდა ბრძანება რომ ვინც არის ვინც ადრეს სპეცნაში იყო და ვინც არის ცოტა სპორტულად ჯანზე ყველა სახელი გვარი და აქვს სურვილი და უშუალოდ აფხაზეთში უფრო სწორად ოსეთში აი ომის დროს წასვლა ესე იგი ყველა დაიბარეს ადმინისტრაციაში რა ზომის ფორმები გინდათ უნდა შეუკვეთოთ ოღონდ თავისუფლების სანაცვლოდ წახვალთ იბრძოლებთ და შემდეგ გათავისუფლდებით რა თქმა უნდა ძალიან ბევრმა განაცხადა მათ შორის ბევრმა ღირსეულმა ადამიანმა და ბევრი ამბობდა რომ თავისუფლება არაა მთავარი აქ მე ვიბრძოლებ სამშობლოსთვის დააყენეს ეს ხალხი ფორმები ჩააცვეს შემდეგ შემოიყვანეს ისევ კოლონიაში და ვხედავთ რას ესენი ეს გირგვლიანის საქმეზე გასამართლებული პირები აი თავის ჩემოდნებით გარბია ეს იცით რა ხელა შეურაცხყოფა იყო იმ ადამიანებისთვის რომლებსაც ადრეც ზოგიერთ მათგანს აფხაზეთში ნაუმარი ჰქონდათ ეს იყო ძალიან დიდი შეურაცხყოფა გაიპარენ ფაქტიურად და ამან გამოიწვია კოლონიაში ძალიან დიდი არეულობა ბუნტი მოვიდა სასწრაფოდ კოლონიის ხელმძღვანელობა და ხალხი ეუბნება კი მაგრამ ისინი რო გაუშვით ჩვენ რა ადამიანები არავათ რო ჩაკეტეთ, განვიღეთ კარი სადმე ეზოში მაინც დავიმონებით, იმიტომ რომ ისმოდა ეს ბომბების ხმა. და იქ კოლონიის ადმინისტრაციამ უთხრა რომ რამე მსგავსი ახლოს რომ მოხდეს ან შემოვიდეს რუსები, ჩვენ გაგიშვეთ. შემდეგ 10 დღე ისინი არც ჩანდნენ, არსად სამსახურში იყვნენ, მუშაობდნენ, დავალებებს აძლევდნენ. უკვე გახმაურდა ეს ყველაფერი პრესაში, მე შემდეგ ისევ მოაბრუნეს. გასაგებია კიდევ ერთი მანდაც თუ ხდებოდა ვიდეოთი თქვენი ინფორმაციით დაფიქსირება პატიმრებზე ზეწოლის. ერთი ისე როგორც გვდანის ციხეში. არა, მან და ხდებოდა პატიმრების ისა მან ვერ ახდენდნენ უბრალოდ იმის გამო რომ აი მეათე დაწესებულებაში იყვნენ მოთავსებული ყოფილი თანამდებობის პირები, საჯარო მოხელეები, ასევე პოლიტპატიმრები, ირაკლი ბათიაშვილთან ერთად, ჩემთან ერთად იყვნენ ასევე ავიაციის გენერალი ჭანკოტაძე, ლევან კენჭაძე, ასე შემდეგ და ახლა ამ კატეგორიის ადამიანებთან ცოტა გაუჭირდებოდათ. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა.
მთავარ კითხვას დღეს თამაზ ბაკურიძე პასუხობდა მეორ შაბათამდე გემშვიდობებით და გისურვებთ მშვიდობიან შაბათსა და კვირას.